ოღონდ ძველებური პლასმასი, აი სასაპნეებს რო აკეთებთ, მაგრამ აი ესეთი პლასმასები ძველ საბჭოთა თოფებსაც უყენია და არ იმაშრება რა, არ ფუჭდება. რეზინები უყენია თანამედროვე თოფებს, მაგრამ ეგ რეზინები სულაც არ არის საჭირო, იმიტომ რომ არანაირი დარტყმა ამას არ აქვს. თვითონ სამიზნეც რაც შეეხება არის 6 20 არა 6 არა 24 50-ზეო LHT. მოკლედ ეს სამიზნე მიმდენაირია, რომ იმის ზედა დავატირე. თან მძიმეც არის. სამიზნე სადაც 1500 ლარი ღირდაო რა. აი ძალიან ბევრნაირია სამიზნე და არ მინდა რა ოპტიკაზე მერე ჩავწეროთ რა და თვითონ იარაღზე ოპტიკა რო აყენია, თუ ესეთ ზუსტ როლაზე არ ახართ ორიენტირებულები, საერთოდ არ აგჭირდებათ რა. ტყეში წაიღოთ რა, მე პატარა ცხოველზე ინადიროთ. აი ეხლა ჯადოს ტარება არ გიან. თოფი კიდე ერთხელ ვიტყვი, არის მსუბუქი და სასიამოვნო. უცებ მოიმარჯვებთ. რაშია მან საქმე, რაღაცა ჩაერთო მუსიკა და რაღაცა? მიდი გაგრძელე. ხო და აწყობილი არის, ხო კიდე.